განვავჯოთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენს ძინა საუბარში ਵეხებოდით. ორიგენეს მოძღრებას ანგელოსთა შესახებ, უფრო ზუსტად, კონკრეტულად საკითხს იმასთან დაკავშირებით, თუ რამ განაპირობა ანგელოსთა შორის დაცემულობის შემოღწევა, რატომ დაედაცა ერთ-ერთი წარჩინებულ ძალთაგანი და როგორც აღვნიშნავდით, ორიგენემ ძარი მიმართულება ირჩია ამ საკითხის გადასაწყვეტად, რის გამოც შედეგი რაცაა უფრო ლოგიკური, წარმოჩენილიყო იგი. თავისთავად აბსოლუტურად მცდარი გახლართავთ. ნამიმართულების მცდარობა რაში ვლინდება? ვლინდება იმაში, რომ როგორც აღნიშნეთ, ორიგენემ გარეგანი რა მიზეზი წარმოაჩინა ანგელოზის დაცემის საფუძვლად და არეძიეს მიზეზი თვით იმ ანგელოზში, ვინც დაეცა. გარეგანი მიზეზი თავისთავად უხარვეზო კონკრეტულ ანგელოზთან მიმართებით ორიგენეს მოძღერების საფუძველზე ხარვეზიანი გამოჩნდა და ეს გარეგანი მიზეზი გახლავთ 18 არცნაგლების ეციური სამყარო ის სამყოფელი ის ანგელოზური წიაღი სადაც ხსენებული ანგელოზები იყდრობდა მოკლედ რომ თქვათ ორიგენეს მსჯელობა რაც თითქოს და ლოგიკურია ამგვარი მიმართულებით წარიმართა ორიგენი აღნიშნავს ეციური სამყარო განსხვავებით ამ ქვეყნიურისგან არის მარადიული არის წარუვალი ცვალებადობის ბუნვლად უცვალებლობითა და მუდმივობით შემოსილი რაც ნიშნავს იმას, რომ ზეციური სამყარო და ზეციური ცხოვრება არ არის მარადდინებადი, წარდინებადი, ანუ არის წარუდინებელი. ეს მდგომარეობა ეკლესის მომავთან ხშირად გამოიხატება ტერმინით ერთსახეობა, моноეიდეს პერპულად, რომ ზეციური ცხოვრება არის ერთსახეობიტი, თუმცა აქ ერთსახეობიტი იგი გულისხმობა მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ყოველი გამოვლინება, ყოველითვისება, ყოველი ასპექტის ეციური ცხოვრების არის უაღრესად მყარი მდგრადი, შეუძრავი ღრივდაფუძნებული. ესე იგი, ეს ტერმინი ერთ სახეობა მხოლოდ უაღრეს ღირსებას გამოკვეც ზაციური ცხოვრებისას, მაგრამ ორიგინუმ გააკეთა ასეთი ლოგიკური გადასვლა, რაც ერთსახეობიტია, ის ერთფეროვანიცაა. და თალკი აღებული ფერი და სახე ეს ტერმინები მართლაც თვაიმ კონტექსტში არიან მონათესავე სინონიმური ბგერამ ყელა შემთხვევაში არა სახეობა და ფეროვნება მე თვითდეს მნიშვნელოვნად სწოვოს და ერთ სახეობის შედაცვლა ერთ ფეროვნებებით უკვე აზრის ცვალებადობას განაპირობებს იმგავერით რომ ერთ სახეობა როგორც თავнишნეთ გulisმობს ხთივდაფუძნებული სინამდვილის ანუ ზეციური ცხოვრების degradobas, <muchos> urqevobas <muchos> ხოლო ერთ ფეროვნება უკვე გulisხოს და აუცილებლად შეიძლებაიცავს ნიუანს იმისაც რომ ეს მარადიული მუდმივი ერთი და იგივე არის თითქოს და გამუდმებითი ანუ მომაბეზრებელი როგორც ამქვეყნად ერთფეროვანი რამ დგომარეობა ერთფეროვანი რამ თუნდაც რაღაც სიამტკბილობა ერთფეროვანი რამ გასართობი აუცილებლად გარკვეულ მომენტში მობეზრებას მოწყინებას გამოიწვევს ამგვარადვე თუ ლიდა ორიგინე რომ ზეციური ცხოვრება, როგორც ცვალებელი, როგორც მარადიული, როგორც შესაბამისი ერთსახეობიტი, ხოლო აქედან როგორც ერთფეროვნებითი, ერთ-ერთი ანგელოზისთვის რაღაც მომენტში ამ ერთფეროვნებისა გამო მიუხვდათ იმის რომ ეს ერთფეროვნება მხოლოდ ნეტარებას გულისხმობს და არანაირ რაღაც დაცემულობას თავისთავად არანაირ რაღაც წუხილს, מצუხარებას, შეჭირვებულობას და მხოლოდ უზრუნველობა, მხოლოდ სიკეთეა, მხოლოდ ნეტარება, მაგრამ ეს ნეტარება მაიც როგორც ორიგინესთვის ერთფეროვანი ამათუიმ ანგელოზის ცხოვრებაში რაღაც მომენტისთვის აღმოჩნდა აღმოམ་ცენებელი მოбеზრებულობისა რომ ერთერთ ანგელოზ ეს ზეციური უაღრესად კარგი უაღრესად კეთილი და ღთიური მაგრამ მაიც ერთფეროვანი ცხოვრება რაღაც მომენტში მოбеზრდა თანდათანობით ეს მოбеზრება გადაიზარდა უკიტურეს მოбеზრებაში რასაც ადამიანა ქართულენაზე მოყირჭება ეწოდება თუნდანტანო მითობაში არ გულისხმობთ აუცილებლად დროით მიმდევრობას, იმიტომ რომ ზეციურ სამყაროში დრო ანუ ქრონოსი არ არის, ეგ აქვს ზედროულობა, ანუ საუკუნო დრო, ეონური დრო, მაგრამ თუნდანტანო მითობაში გულისხმობთ თვით ამ ანგელოზური არსის თვითსობრივ უფრო და უფრო მომეტებულ каукухмартебас оригенისტური სწავლების ყალობაზე რომ მან რაღაც მოбеზრებულობა განიცადა, მაგრამ შემდეგ ეს მოбеზრებულობა მისთვის გახდა გაუსაძლისი, ანუ მოყირჭებამდე მისული სიტყვა მოყირჭება, რასაც ჩვენ ვიყენებთ მიუხედავად მისი каргоული араデликатуრობისა, აბსოლუტურად ადეკვატურია იმისა, რა ტერმინსაც ориგენე იყენებს თავის შრომების ენაზე, ორიგინალში ბერძნულად ეს გახლავთ ტერმინი કોрос. ტერმინი કોрос მომდინარეობს ზმნიდან кореენიუმი platsni stoms zedmetat ukiduresat raimeti avsebas raimeti gavsebas danaqrebas ganzgomas iset khariskhamde rom adamias uuchneba ukiduresi mobezrebuloba imisa risganats aghivso risganats danaqna risganats ganizgo igi zulkartulshi soredes termini gadmosemda ganzgomai amkoros chven shegvilia dghisatvis sawsebit uplebomosilni vart tarnodi ge rogorc mokircjeba imetono وغرسად ზედმიწევნით იტევს ორიგენისტულ განწყობას. სადაც რომელ ტექსტში ჩვენ განმარტებითი მიშულობით ანგელოსთა დაცემის ახსნის მიზანდასახულობი შეგხვდება ტერმინი કોროსი, რომ სწorenam કોროსმა დაცა ანგელოსი, რა თქმა უნდა, გვაუგავიმობებთ, უნდა ვაცნობიერებდეთ რომ საქმე გვაქვს სპეციფიკურად ორიგენისტულ ან და ორიგენესეულ ტექსტთან. აი ამ કોროსის გამო დაეც ანგელოსი, ამბობს ორიგენე რა წამს განიცადა მან კოროზიანო მოყირჭებას ეციური ცხორებსა მყისვე განშორდა მას ეს ეციური ნეტარება თვითონაც განიშორა თავისთავე ამ ნეტარებისგან და ყველანი ვინც კი მას მიემხნენ და იმავე კოროზით აღივსდნენ მეტნაგლებად რა თქმა უნდა ყველაზე მეტად ის ვინც დაცების მოთავია მაგრამ დანარჩენიც ამ კოროზით მეტნაგლებად ახსებულები მიხვნენ მას დაცემაში და განიდევდნენ სეციდან რა თქმა უნდა ორიგენეს აზრით ყველა ანგელოზის ეციდან თავისთავად შეხადია არ განდევнила მაგრამ მიუხედავად ამისა, და ეს უკვე არის მეორე მკვეთრად ხაზგასმული ცნომილება ორიგენესი, ის ზეცად შთენილი ანგელოზების ვერაღმოჩნენ თავდახსნილი დაცემულობისგან. ეს კიდევ უფრო ძიმე შეცდომა ორიგენესი, მას შეიძლებოდა ერთერთ ანგელოზთან და ამანგელოზის თანაზიარ სხვა ძალებთან დაკავშირებით, მცთარი ახსნა მოეცარ თურამ განაპირომა მათი დაცემა, მაგრამ, nodejsაც საყოველთაოდ მთელი ანგელოზური ბუნების შესახებ ცნომილებს იგი там ძთან მოძღრება საყალიბებს, რა თქმა უნდა ეს უფრო ძიმეც თომილება და აღნიშნული მცძარი მოძღრება და მცძარი თვალსაზრისით მდგომარეობს შემდეგში. დაეცარა ერთი ანგელოზი, ამბობს ორიგენე, ამ დაცემულობის შემდეგი არის შეულებრივი ბუნებით შემოსვა. ჩვენ ადრე აღვნიშნეთ რომ ეკლესიის მომები ზოგიერთ გარკვეული კაგებიც შეულებრიობას განუკუთვნებენ ანგელოზებს, კлауდა ვა კონკრეტებ მხოლოდ იმას, რომ ანგელოზებიც განსაზღვრული ქოთომის მქონენი არიან და მათ არ ძალუძს ერთダイმავე დროს ერთდროულად ორ ადგილას ყოფნა, ანუ შემოსაზღრულინი არიან და კვნილება ყოველთვის ასეთია. აი ამ გაგებით ანგელოზებს ღმერთთან მიმართებით სხეულებრივnie ეწონებათ, იმიტომ რომ აბსოლუტური უფორმობა განუსაზღრულობა მხოლოდ იმ შემოქმệt ძალას ახასიათებს. ადამიანებთან შედარებით ანგელოზნი უსხეულონი არიან, მაგრამ ღმერთთან შედარებით ისინი სხეულოვანი არიან. აგრა სხეულებრიობა როგორც აღნიშნავდი და სხορციელება. მიუხედავად იმისა რომ ანგელოზების მიმართ გარკვეული აზრით აი იმ განსაზღვრულობის აზრით შეიძლება ითქვას რომ მათ სხეული აქვს არანაირად არ ითქმის არასოდეს რომ მათ ხორცი აქვს. ხორციელება ანგელოზებს არასოდეს არコーディათ ისინი ყოვლად ხორციוני არიან. და ამიტომ როდესაც ორიგენი ამოსთო დაცემულობის შედეგის სწორედ სხეულებრიობა იგი გულისხმობს არახორციელებას არამედ სწორედ განსაზღვრულობას სხეულებრივი თვისებების გზით ამათუიმ ქმნილების გამშჯვალવાસ, მაგრამ ამ სხეულებრივ თვისებებში არიგულისება აუცილებლად ხორცისეული თვისებები, არამედ აქ ორიგენე გამოკვეთილად გuliskhobs იმგვარ თვისებებს, რომლებიც ჩვეულებრივი უკეთური თვისებებია, მაგრამ სავსებით შესაძლებელია რომ ხორცელებას არ უკავშირდებოდეს. ეს თვისებები გახლავთ ამპარტავნება, პირველ რიგში წარმომშوبي ყველა უკეთურებითი დაvndebadi თვისებისა და დებადის სურვილისა, იქნება ეს მუშურნეობა თქო, თორესაც მუშურნეობა მეორე ეკნილებისადმი, დაცემულობისგან უკვე მკეთრი მიდრეკილება, უხთოება, ღვთის წინაშე ამბოხი, მოწინებულობა, პატივმოყვარეობა და მრავალი სხვა. წილის მწამებლობა საკუთარ სახელად ამოგესერება ტრიშ მაგისტვის ბერძნულად დიაბოლოს სწორედ წილის ამას ნიშნავს, ყოლა ისვნება, ყოლა ისუკეთურება, რაც უკეთ უძალებს განეკუთვნებათ სწორედ ამ პარტდავნებიდან იშwebViewan ესთვისები გuliskhmobs გარკულ წილად ამაოდროს ამათუიმ დაცემული ຄმნილების სხეულით შემოსვას ორიგენე სხეულით შემოსვაში სწორედ ამგვარითვისებებით ამათუიმ ຄმნილების გამშჯოლვას გული სწობს. ამიტომ, როდესაც იგი ამბობს, რაც უფრო დაცემულია ესა თუის ანგელოზი, მით უფრო მეტად უხეში სხეულითა იგი შემოსილი. ამ სხეულის უხეშობაში ის მასალურ შედგენილობის მქონე ხორცის არგუნის ხონს, არამედ აია ვნებადი, თვისებებით ვნებადი აზრებითა და ვნებადის სურვილებით განვსჭვალულობას ამათუიმ ანგელოზური ფრთილებისას. რაც უფრო დაცემულია ეს თავის ანგელოზური ძალა, მით უფრო მეტად ამპარტავანია, იგი მით უფრო მეტად მოშურნია, მით უფრო მეტად ძილისწამებელია, მით უფრო მეტად წრუარის, მით უფრო მეტად პარავია და ასე შემდეგ. ამიტომ ორიგენე თulis რომ დაცემის შედეგი ყოველთვის ხეულებრიობა, ხეულის მიღება, დაეცარა ერთი ანგელოზი მას ხეული მიიღო და ყველაზე უფრო უხეში შეხული, რადგანაც ყველაზე დიდაცემულისა სწორედ მას აქვს, ესე იგი ყველაზე მეტად უხეში შეხული მასა აქვს, ყველაზე მეტი დაცემულობის შესაბამისად, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ორიგენი არიფარგლება მხოლოდ იმ товарდაცემულით და მის აზერისmierად მიმხრობი სხვა ანგელოზებით, არამედ სამწუხაროდ იგი დაცემულობას განავრცობს უკლებლიუ ყველა ანგელოზზე. თანაზიარნი იყვნენ თوارა გონებით, იმ товарდაცემულისა ამის და მიუხედავად. და რა თქმა უნდა, ორიგენეს აზრით, რამდენადაც ანგელოზები ერთი ბუნებისსანი არიან, რომ ანგელოზებს ერთი ბუნება აქვთ, შესაბამისად ამ ბუნების მქონე ერთ-ერთი ჰიპოსტაზის ანუ ერთ-ერთი კონკრეტული ანგელოზის დაცემულობამ ბუნებითი ერთობის გამო ყველა სხვა ანგელოზის იგივე დაცემულობა განუკუთונה. და რა თქმა უნდა, ორიგენე პარალელსავლებს ადამიანებთან, რომ როგორც დაეცა ადამი და ადამიანის დაცემამ დაცემულობი თვისება შეზინა მთელ კაცობრიობას ყველა ჩვენთაგანს ამ gwaradve ამობს ორიგენი ერთი ანგელოზის დაცემამ ყველა სხვა ანგელოზიც უკლებლივ ყველა აბსოლუტურად დაცემულობასთან მოზიარე და მონაწილე გახადა да радганас дацემულობა კлауაგვისენო სწორაფერია ორიგენესთვის თუ არა схეულით შემოსვა შესაბამისად ორიგენეს დასგვნით ერთი ანგელოზის დაცემამ схეულით შემოსა უკლებლიუ ყველა ანგელოზი მათ შორის განსხვავება მხოლოდ იმაშია ამ ანგელოზთა შორის დაცემის შემდეგ რომ ზოგნი უფრო უხეში схეულთაリエ შემოსილდე რომლებიც უფრო მეტად დაცემულები არიან ხოლო უხეშ схეულში რაში ნარსი შეიძლება უკვე აღნიშნეთ ხოლო ზოგნი რომლებიც უფრო ნაკლებად არიან ახロス იმ პირველ დაცემულთან უფრო ნაკლებად უხეში схეული უფრო მეტად ფაქიზი უფრო მეტად ნატიფი схეული თარია შემოსილი მაგრამ схეულებრიობაზე როგორც გარკულ რაღაც ხაფანგს და махეს ვერაც და ვერც ერთი მათგანი ამის ესე იგი схეულიც როგორც გარსის თვეობაში აღმოჩნდა გუელა ანგელოზი აი ეს გახლავთ გაცილებით ძიმე შეცდომა ორიგენესი იმიტომ რომ ფაქტობრივად წოდვილიანი ჩნდება მთელი ზეციური სამყარო აღმერთმა შექმნა ክብილება ორნაწილედი, ხილული და უხილავი და დაცემის შემდეგ უკვე სოდવાસთან თანაზიარია მთელი უხილავის სამყარო. ეკლესიური სწავლება რა თქმა უნდა დიამეტრულად განსხვავებულია. გამსავლების მიხედვით დაეცარა ერთი ანგელოზი, ისიც და ვიც მასთან აზრისმიერად, ანუ შეგნებულად თანა მონაწილე იყო ყველა ამ ადგილი ასევე დაცებულებაში მოფნი ერთობლივად განიდევნენ ზეციდან. ამი შემდეგ ხსენებულ დაცემულ თატვის ზეცას არის აბსოლუტურად მიუწდომელი, ისინი ვერასოდეს ზეცაში ვერ აღარ შეაღწევენ, ანუ როგორც წម្ი და იოანე ოქროპირი ამბობს, ზეცა მათთვის უკვე მიუვალია. ამიტომვე ამის ფოთაშური წម្ი და იოანე ოქროპირი დაქვია უშოთ, ხდება რომ უფალმა ადამიანს სამოთხე და კარგულს სასუფეველი მისცა. იოანე ოქროპირის განმარტებით ის სამოთხე, სადაც ადამიანი გრძნობადან მკვიდრობდა დედამიწის სეულია, დედამიწის აღმოსავლეთ ხარშე ყველაზე ამაღლებულ ადგილზე, აი ეს დახკარგ ადამიანმა, რადგან იქ გველმა შეაღწია, მაგრამ კлауრო გველმა აღარ შეაღწია მის სამყოფელში, ადამიანის სამყოფელში უფალმა მას გზა გაუხსნა, ცისკენ, ანუ სად განუმზადა სასופველი, საიდანაც უკვე ისინი აღარ დაეცემიან, ესე იგი ვინც იქ დამკვიდრდებian, რადგანაც ცა ამობს ივანე ოქროპირი სწორად ახლა გაგვახსნა ამათთან დაკავშირებით, ცა მიუვალია შმაგისტვის და უკეთურცალთავის და თუ მიუვალია და ზეცისგან განდევნილები არიან ეს უკეთური ცხადია რომ მათი დაცემულობა არანაირად აღარ განივცობა იმ ზეციურ სამყაროს. ინგლისური მოძღურებით, მართმადებნური სწავლებით ზეცა, როგორც უბიწო იყო, უმციკლო იყო და ნეტარეული და ღთიური იყო. ანგელოზურ დაცემამდე, ერთი ანგელოზის დაცემონი ასე უბიწო და უმციკლოა იმ ანგელოზის დაცემის შემდეგაც, იმიტომ რომ ამ ანგელოზისგან საკუთარ პიროვნებაში შთანერგილი biçiereba, Aratuzetziuri samqarozze gadirtsu, aramen tliyanad ganidevne es biçiereba mqisves etziuri samqarozsgan, ise rom titonam Angelo Zorzias arts sheehoraimemtsiklo da arts ratkonda arasoris arts gamovlindeba da arts sheehekhba mas raime tsaxdeniloba da biçi. Amiton ეკლესიურის სწავლება ამ კუთხით დიამეტრულად ებჯნება ორიგენეს, ხოლო რაც შეეხება ორიგენისტულ აზრს, რომ ერთი ანგელოზის დაცემა ბუნებრივი ერთობის გამო აუცილებლად სხვა ანგელოზებსაც უნდა გაგცელებულიყო, აქაც მკვეთრი სხვაობაა ეკლესიურის სწავლebასა და ორიგენისტულ მოძღვრებას შორის, საკუთრი ლოგიკური უშელობითაცაშკარაა, რომ ორიგენე ცდება, ცდება, იმიტომ რომ ანალოგია აქ ადამიანებთან კაცობრიობასთან სრულიად უადგილოა. ვართალია რომ ერთი ადამიანის ძაცმამquela ჩვენതგან განსხვავებული ელობა შეგძინა, მაგრამ შეგძინა მხოლოდ იმიტომ რომquela ჩვენതგანი ადამიანისგან ვართნაშობნი და ვართნაშობნი მხოლოდ მას შემდეგ რაც ადამიდან დაეცა. და адамის და ევას პირველ თოდვის ნეული გახდნენ, ამის შემდეგ იწება მათგან შობადობანი და მთელი კაცობრიობა მისგან სწორედ ამის შემდეგაა ناشოবি და რა თქმა უნდა, ღწნა ბუნებამდენ დაცემულ адамსა და ევას არ შეიძლება და უხწნელი შვილები გაშენოთ, იმიტომ რომ რა ბუნებისაც არის მშობელი, აუცილებლად იმ ბუნებისა ისშובה შვილიც. ამიტომაა მთელი კაცობრიობა ცოდვილ რომ გენეტიკური ხაზია адамისგან ჩვენამდე შობადობიტი ხაზი, მაგრამ განა ანგელოზები ურთიერ შობადობით ის შეbi ან დამრავლდებიან განსხვავება ანგელოზური არსებისა ადამიანური არსებისგან იმის შემდგომარეობს რომ ანგელოზები ყისვე ღვთისგან შეიქმნნენ იმ სიმრავლლეთ იმ რაოდენობათ რა რაოდენობაც აქვთ მათ მარადიულად დღესაც და მომავალშიც თუ არ ჩავთვით იმ ნაწილს რომლების დააგნ ზაციურ სამყაროს სდვის შედეგად თუ პირობითად იმათაც აღურიცხავთ თუდაც იმ დაცემულობაში ვიკვობთ თისგან რა რაოდენობადაც შე익ნა ანგელოზები მას არც ერთი მიმატები არასოდეს და არც დაკლებები არავითარ თქვა უნდა ანუ ანგელოზებივის სიმრავლე და მრავლობიტობა არ არის შექმნილი ურთერთ ჩობადობათა გზით მყისვია ამგვარი რაოდენობისა და ანგელოზების შექმნილს შესაბამისად თუ მათ შორის გენეტიკური ხაზი არა ერთი შეცოდება როგორ უნდა გადავიდეს მეორეზე ბუნებრივი ერთობაკ ყოლა წარმოუდგენელია რომ იმის საფუძველს იძლეოდეს თითქოს ერთი შეცდომა მყისვე ხვებზეც განივცოს. დღევანდელ დღესაც კაცობრიობას რა თქმა უნდა ერთი ბუნება აქვს, მაგრამ პიროვნულად თუნდაც ერთი ინდივიდისადმე შეცდომა ეს არანაირად არ ნიშნავს რომ ხვებზეც იგივე შეცდომა მყისვე ورცლდება. ესე რადგანაც ჩვენ 1 მეორისგან რა თქმა უნდა ყველანი ناشობნი არ ვარ. და 1 მეორისგან შობადობაშიც კი ხოლო პირველ შეცდომა გადადის გენეტიკურად, რომელსაც კარდინალური დიამეტრული შეცვლა განაპირობ ადამიანური ბუნებისა, მაგრამ არანაირად არ გადადის და არასოდეს არ გადადის ჩვენი პირადი კერძოობი თი შეცოდებანი, იმიტომ რომ ეს კაცობრივი ბუნების რაიმე კიდევ ცვლილება არ განაპირობებს და არ შეიძლება რომ ღვთისგანgetBy ეს მოხდეს, რადგანაც უკვე კაცობრივ ბუნებაში აურაცხელი ბუნებითი განსხვავებანი შეიქმნებოდა, რომ ყოლა გვარს თავისი ბუნება ეკნებოდა უკვე თუ პირადში შეცოდება დაუყოფნებლი ბუნებაში შეაღწევდა და რაღაცნაირად აისახებოდა მასზე და გაუგუღmartებდა მას და ასეთი გაუგუღmartებული გადაიცემოდა შვილს მეორე გვარჩის და მეორე გენეტიკურ ხაზში სადაც ეს ცოდვა არ იყო ჩადენილი რა თქმა უნდა ეს გაუგუღmartება ბუნებაზე არიქნებოდა ასახულ მესამეში სხვა იქნებოდა ჩადენილი და სხვანაირი გაუგუღmartება და ასე შემდეგ კაცობრიობაში შეიქმნებოდა ათასგვარი ბუნებითი ხაზი ერთი მეორისგან უკვე ბუნებითად გამიჯნული და კაცობრიობა როგორც კმდილებავთის ერთი ფლიანი თავისთავად შედიოდა გაუგუქმნებოდა ამიტომ რახანა ამჯერად საუბარი მოყვარ ჩვენ ამსწავლებას ხაზგასმით აუხსნით ოდესმე დეტალურად შევეხებით ერთ-ერთ საუბარში ვეხებოდით კიდეც მაგრამ დღეს ფეხმოგიდებულია სამწუხაროდ ეს სენი ეს გაუგუგმართება და ამიტომ ამ მომწრულიად კატეგორიულად რომ ეკლესიური სწავლებით არასოდეს არსად არгадаდის მშობლის შეწოდება შვილზე გენეტიკურად გადადის მხოლოდ პირველ თოდვა რომელმაც ბუნების შეცვლა განაპირობა კлауვა აღნიშნავთ უხსნელი უკდავი და უვნებო ბუნება დასა მოკუდაობამდე, ხწნადობამდე და მდებადობამდე და მოცხლადობამდე ამის შემდეგ კაცობრიობის გუნება არანაირად აღარ იცვლება, რაც არ უნდა პირადი შეცოდებები ჩვენ ჩავიდინოთ. ამიტომ ეკლესია ერთსულოვნად წამებს და ასწავლის, რომ პირადი შეცოდებანი გენეტიკაზე, შვილზე, ცოდვილიანობის კუთხით არ გადადის. შეიძლება ბიოლოგიურად თუ ცოდوان გაუგღმართებს ჩვენ ჯანმრთელობა შვილზე, აი საღოს, მაგრამ ზნეობრივი წესით, სათნოობითი და გამოსყიდვითი წესით არანაირად არ გადადის შვილზე და შვილი მშობლის შეცოდებისთვის თუ პირველ მამის შეchodebas არ ჩავფვით იმის გარდა ყველა სხვა კუთხით არანაირად გასოიზგებელი არ არის ანუ როგორც ესეკიელი ამბობს რომელა თავისი ცოდვის გამო მოკვდება და შვილი არ არის გასავისგებელი მამის ცოდვაზე. ისე როგორც არც მამის შვილის ცოდვაზე. ამ შემთხვევაშიც კი თუ გენეტიკური ხაზი უკეთრადა რა წარმოშენილი მithუმედეს, როცა ანგელოზები ერთ სიმრავლეს შეიქმნან ყისિયერად, არანაირი გენეტიკური ხაზი მათ შორის არ არსებობს და ერთის შეცოდება გენეტიკურად არ შეიძლება რომ ყველა დანარჩენზე განირცხვოდეს. აი ეს კარდინალური შეცდომა ორიგენესი იმ პირველ შეცდომასთან ერთად, ქმნის იგი gaugugmartebul angelologiv stavlebas, ritats origenistuli mozgvreba sazogadot aris tsnobili. Chven droebit ak shevcherdebit, <imit> gmadlobt quratqebis.